Where is the second front going to be? თქვენი აზრით, სად? სად უნდა გაიხსნას მეორე ფრონტი? სამხრეთ ოსეთში? აფხაზეთში? ქართველები მოკვდებიან. ჯერ ერთი საქართველოს ჯარი ვერ გადაიტანს ასეთ დარტყმას. საუბარია იმაზე, რომ საერთაშორისო ინჟინრები დაეხმარებიან საქართველოს უკრაინიდან. უკრაინას ურჩევნია თუ ეგეთი მაგრები არიან და ასეთი ძლიერი ჯარისკაცები ხავთ, საკუთარ ქვეყანაში იომონ და გამარჯვება იქ მოიპოვონ. თუ ეს ხალხი საქართველოში ჩამოვა და მეორე ფრონტს გახსნიან, ქართველები უბრალოდ განადგურდებიან. ქართული არმია პირველივე კვირაში განადგურდება. როცა ვიზახი, რომ განადგურდება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ასამდე ჯარისკაცი მოკვდება. Მე ვამბობ, რომ განადგურდება 10000-ობით ჯარისკაცი. ეს ის რუსები აღარ იქნებიან, რომლებიც 2008-ში მსუბუქად შემოვიდნენ საქართველოში. 110 ადამიანი მოკვდა მაშინ საქართველოში იმ 5 დღიან ომში, იმიტომ რომ რუსებმა დაინდეს ქართველები. რუსებს რომ ზდომოდათ, მთლიანად გადაულიდნენ საქართველოს არმიას, რადგან საქართველოს არ შესწევს ძალა, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს და ფართომასშტაბიან ომში ჩაერთოს. ვერ შევადარებთ რუსეთის 2008 წლის არმიას მის დღევანდელ არმიასთან. ამ ომის შემდეგ რუსეთმა გააფართოვა ჯარი. საქართველომ კი არა. ქართველებს არ ჰყავთ ტანკები, მათ არ ჰყავთ საჰაერო ძალები, მათ საერთოდ არაფერი არ ჰყავთ. ომის შემთხვევაში მათი ინფრასტრუქტურა ერთი ხელის მოსმით განადგურდება. ეს ნამდვილად ის არის, რაც ქართველ ხალხს სურს, რომ დაბრუნდნენ ქვისხანაში, იმიტომ რომ ასე მოხდება. არ იქნება არანაირი სოხუმის დაბრუნება. ქართველები სოხუმს ვერ დაიბრუნებენ. საქართველოში მოხდება შემდეგი. საქართველოს არმია განადგურდება. რუსები აიღებენ საპორტო ქალაქ ფოთს. თურქები აჭარას და ბათუმს აიღებენ. საქართველოს შავი ზღვის სანაპიროს დაკარგავს. რუსები აფხაზეთის და სამეგრელოს დამაკავშირებელ ხიდს გამოიყენებენ, რომ სამეგრელო დაიკავონ. და საერთოდაც მეგრელებს სულაც არ მოსწონთ ქართველები. გაიხსენეთ გამსახურდია. გაიხსენეთ, როგორ გაყიდა ქობალიამ საქართველო. როდესაც რუსული ძალები შევიდნენ აფხაზეთში, გაიხსენეთ, ვისი მხარე დაიჭირეს მეგრელებმა. მათ გამარჯვებულის მხარეს ყოფნა აირჩიეს და გამარჯვებულნი კი აფხაზები იყვნენ, რომლებსაც რუსული მხარე უმაგრებდა ზურგს. დღეს იგივე ხდება ოსეთშიც. თქვენ გგონიათ რუსეთი მართლა დაგითმობთ ოსეთს? არა. გგონიათ გორში შემოვლენ? არა. ისინი გორსაც აიღებენ და რაც თქვენგან დარჩება, არის თბილისი და რაღაც ტერიტორიები კახეთისკენ. თქვენგან როგორც ნაციას აღარაფერს დატოვებენ. თქვენ ვეღარი ფუნქციონირებთ. ვინ მოვა თქვენი ზურგის გასამაგრებლად? თქვენ ნატო გიმაგრებთ ზურგს. თქვენი ნატოელი მეზობელია თურქეთი, რომელსაც აგრეთვე არ მოსწონხართ. ბოლოს, როცა ომი გქონდათ აფხაზეთში, თურქეთმა მუსულმანების მხარი დაიჭირა. დიახ, თურქეთი მუსლიმური სახელმწიფოა. რა თქმა უნდა, ისინი არ გადგებიან გვერდზე ქრისტიანებსა და მუსლიმებს შორის არჩევანში. ეს არასოდეს მოხდება. ისინი ფიქრობენ, რომ ბათუმი მათია. თუ ქართველები ნაციონალურ სუიციდს ჩაიდენენ, თურქები ბათუმს აიღებენ. თქვენ აღარ გექნებათ სამშობლო. ეს გარანტირებულია. ყველა ის იდიოტი ქართველი, რომლებიც რუსთაველზე იყვნენ და გაჰყვიროდნენ სოხუმი, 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 არც ერთი მათგანი სოხუმში არაა ნამყოფი, იმიტომ რომ ყველანი ისინი 93 წლის შემდეგ არიან დაბადებულნი. ყველა ის პატარა ბავშვი, რომელიც იქ იდგა, არც ერთი სოხუმში არაა ნამყოფი. თქვენ არ გაინტერესებთ, რადგან ნამყოფებიც არ ხართ. გარანტიას გაძლევთ, რომ თქვენ ვერასოდეს მოხვდებით სოხუმში. გარანტირებულია, რომ საქართველოს საერთოდ არ იარსებებს. და რატომ? იმიტომ რომ თქვენ ყალბ დაპირებებს გასმენინებენ შეერთებული შტატებიდან. შეხედეთ უკრაინას. ეს ის არის, რაც თქვენ გინდათ. უკრაინა არის ქვეყანა, რომელიც ბევრად დიდია მისი ტერიტორიებით, ვიდრე თქვენ. ნახეთ, რა ზიანი მიადგა უკრაინას. ისინი ყოველდღიურად კვდებიან. საქართველო კი ერთ კვირაში განადგურდება. და ეს არ იქნება ისეთივე განადგურება, რაც წარსულში ნახეთ. ეს იქნება საქართველოს ტოტალური განადგურება. გაურკვეველია, რატომ იღებს საქართველო ამერიკისგან დახმარებას ყოველწლიურად $40 მილიონს. საქართველოს სოციუმი რომ ამერიკულ კოლონიად გადაიქცეს? იმიტომ რომ სწორედ ამ გზით მიდიხართ და გახდებით ამერიკის კოლონია. ამერიკა რომ თქვენზე ზრუნავდეს, არ ჩააბარებდა თქვენს სუიციდალურ თავს რუსეთს და არ შეეცდებოდა თქვენთან მეორე ფრონტის გახსნას. ადამიანი, რომელიც მართლა იზრუნებდა თქვენზე, გირჩევდათ, რომ კარგი ურთიერთობა დაგემყარებინათ თქვენს უზარმაზარ მეგობართან და არ შესულიყავით მათთან კონფრონტაციაში. მე მინდა შეგახსენოთ თქვენ, ქართველებს, რომ თქვენი ბოლო ომი რუსეთთან, თქვენი სიტუაცია თეთრ სახლში განიხილებოდა ასე. რით შეგვიძლია ჩვენ საქართველოს დავეხმაროთ? ზოგი იძახდა, რომ მოდით ავაფრინოთ თვითმფრინავები თბილისის თავზე, ავაფეთქოთ როკის გვირაბი, რომლითაც რუსეთის სამხედრო ძალა საქართველოს უკავშირდება. ამ თემის განხილვა მაშინ შეწყდა, როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების უფროსი
Стив Хедли ჩაერია და თქვა: "რამდენი ადამიანია აქ შეკრებილი, რომელიც მზად არის წავიდეს და რუსეთს ეომოს საქართველოსთვის?" პასუხი იყო: "არც ერთი. ჩვენ არასოდეს წავალთ ომში საქართველოს გამო. Არასოდეს. არც ერთი ამერიკელი თავს არ გაწირავს საქართველოსთვის. ეს არის წმინდა სიმართლე. მე მინდა შევახსენო საქართველოს, რომ ჩვენ არაფერი ვიცით თქვენ შესახებ. დიახ, ჩვენ გვიყვარს ხინკალი. დავდივართ აქვე ქართულ რესტორანში და ვჭამთ ამ პატარა შესანიშნავ ხინკლებს. ვჭამთ ხაჭაპურსაც და ვამბობთ: "ო, რა კარგია ხაჭაპური, რა საყვარლობაა. მაგალითად, თქვენი ნაციონალური ბალეტი, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოგზაურობს და კონცერტებს ატარებს. დიახ, ჩვენ ამ კონცერტებსაც ვესწრებით, მაგრამ სულ ეს არის. ჩვენ თქვენ არ გიცნობთ და არც მოგწონხართ. მოიცა, ამერიკელები იძახიან, რომ თქვენ ჩვენი მეგობრები ხართ? არა, თქვენ არ ხართ ჩვენი მეგობრები. თქვენ ჩვენი სოციუმის მიღმა ხართ. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ წამოვალთ თქვენ მხარდამხარ საუბრად, იმიტომ რომ ეს გარანტირებული სიკვდილია. თქვენთვისვე გინდათ, რომ არასტაბილურად იყოთ. ეს ის არის, რაც თქვენ საკუთარი ქვეყნისთვის გინდათ? პასუხი უნდა იყოს: არა. ნებისმიერი გონიერი ადამიანისთვის პასუხი უნდა იყოს: არა. უნდა ვიზრუნოთ, რომ ჩვენი შვილები შიში არის ზრდებოდნენ. თავიდან უნდა ავიცილოთ ყველანაირი ძალადობა, მაგრამ ამის ნაცვლად თქვენ ირჩევთ მეტ ნგრევას, მეტ სიკვდილს, გარანტირებულ სიკვდილს. ამერიკა არასოდეს აგიღებთ თქვენი ადგილიდან და არ გადაგდგამთ ევროპის ბაღში. თქვენ ჯუნგლები ხართ და ყოველთვის ჯუნგლები იქნებით. Და ყოველჯერზე რუსა შეეცდებით ჯუნგლებიდან ამოსვლას, ნახავთ, რომ რუსეთი დაგეხმარებათ. რადგან რუსეთი თქვენი მეგობარია, ის ყოველთვის თქვენი მეგობარი იყო. მაგრამ თქვენ ვერასოდეს ხვდებოდით ამას, რადგან ამერიკა სხვანაირად თესავს ტყუილს, რომელიც თქვენ სიმართლე გგონიათ. ძალიან ცუდია, თუ თქვენ ამერიკის მტერი ხართ, მაგრამ ჩაფლავდებით თუ ამერიკის მეგობარი გახდებით. ჰკითხეთ უკრაინას, ჰკითხეთ ვიეტნამს.